Ჩვენ დავბრუნდით ეთერში ჩვენ სტუმართან ერთად. მხატვარი ეთერ ჭკადუა ჩვენთან სტუმრად. ეთერს ჰქონდა რამდენიმე დღის წინ გახსნა გამოფენა ევროპის სახლში, სადაც იდენტობასთან ერთად ერთობლივი გამოფენა, სადაც წარმოდგენილია LGBT თემის პირებთან დაკავშირებული გამოფენა. აქ არის ტექსტები, ასევე ვიზუალური მასალა, ანონიმუს ესე ქვია ამ გამოფენას. უნდა გკითხოთ, როგორ დაიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა, რატომ აარჩიეთ ეს თემა, ვისგან იყო შემოთავაზება, თქვენი ინიციატივა ტიბა იყო თუ იდენტობის. შარშან დამირეკე სამორგანიზაციიდან და მითხრეს, რომ ეტყობა მე ტელევიზორში თქვი რაღაც LGBT ორგანიზაციის წევრებზე რაღაც დასაცავად და მითხრეს, რომ მისულიყავი და შეხვდრა უნდათ და რომ მივედი, მაშინ ნახე ეს საზოგადოება, რომელსაც ვეც წარმოუდგენია ქართველებს, ეს რამხელა საზოგადოება არის და ვიფიქრე, რომ მაშინ რაღაც ლაპარაკში ესე წარმოვიდგინე, რომ კარგი იქნებოდა, რომ მათ რაღაცნაირად მიგვეწვინა მათი ესეთი მტკივნეული ისტორიები ჰეტეროსექსუალი ხალხისთვის. და ჩემი ინიციატივით გავაკეთეთ, მეთქი დაწერეთ ყველა ტექსტები თქვენ მოყევით, როგორც მოხდა, ვთქვათ, როგორ იყო თქვენი პირველი შეხლა ოჯახთან, როცა გაიგეს ან რა მოხდა ესეთი ყველაზე, რომ ამით მე შეიძლება გავაგებინოთ, როგორი პრობლემები არსებობს, რომელსაც საქართველოში ცოტა ხალხს ხუჭავენ და იძახიან, რომ ესენ თავისთვის იყონ და ჩემს თვალწინ ნუ გაივლიან და კი ბატონო, მაშინ იცოცხლოს ხო და. ეს არის ანონიმური წერილები, ეს ადამიანები დღესაც არიან ეგრეთ წოდებულ coming out-ი არ ქონიათ ალბათ, ხო, ანუ არ მოუყოლიათ არავისთვის ოფიციალურად. ანუ საზოგადოებამ არ იცის. როგორი ტიპის ისტორიებია, აი დაახლოებით? იცით, აი ყველაზე უფრო მე რაც შემაწუხა და იქიდან დავიწყე, რომ საქართველოში ხშირად ამბობენ ძალიან ნორმალურად, რომ ეს ადამიანები არიან ავამყოფები და ამათ აქვთ გადახრა და ნუ თუ წარმოგიდგენიათ ადამიანი იზრდებოდეს და ყოველთვის ყოველდღიურად ფიქრობდეს, რომ ის თვითონ არის ავამყოფი, მართლაც არის საშინელი მდგომარეობაში უნდა იყოს, რომ რამე გააკეთოს ნებისმიერ რაღაცა და ამ ადამიანებს პრინციპში არაფრით ურჩევნიათ, რომ თავის სახელი და გვარი არ დაასახელონ, იმიტომ რომ ოჯახთან, ოჯახის დახლობლებთან, მეზობლებთან არ უნდათ, რომ მათ ისევ თავიანთ ოჯახს უწევენ ანგარიშს, რომ მათ არ დააზიანონ ემოციურად. იმათმა ეტყობა უკვე მოიცილეს ეს რაღაცნაირად, ცდილობენ, რომ ვითომ მოიხსნან, ვითომ ეს არ არსებობს მაგაც გვერდზე და სამწუხაროდ ჯერ კიდევ აი სახელს და გვარს ვერ ამბობენ. რა ასაკის ადამიანებია? იცით რა, ესენი ახალგაზრდები არიან შედარებით ამ საზოგადოებაში. მე ვფიქრობ, რა ვიცი, 22 წლიდან ალბათ 40 წლამდე, მე შეიძლება უფრო ახალგაზრდა. მე ვფიქრობ ამ ასაკის ჰომოსექსუალებს უფრო ცოტა თამამად არიან. მე რა მგონია, ჩემი ასაკის ხალხი ესე მაინც ვერ წარმოუდგენიათ, რომ შეიძლება როდესღაც მიაღწიონ თანაბარ უფლებებს და ამიტომაც არც ებმებიან და თან ისინი უკვე რაღაცნაირად დაფარეს და დაფარეს და ეხლა გამოვიდნენ ესე აღარ. და ახალგაზრდები უფრო იციან გაიგეს, რომ უნდა გამოვიდნენ ამ თავიანთი მდგომ, რასაც ქვია coming out, ხო? აქ გამოფენაზე იყო წარმოდგენილი შედარებით გვიანდელი, ანუ თქვენ რო ამერიკაში ჩახვედით, იმ დროინდელი ნამუშევრებიც, ამ შედარებით ადრე შექმნილი და თქვენი პირადი ისტორიები ახლდა თან, ხო, რამდენიმეს, ანუ არა LGBT თემის წევრების, არამედ თქვენი პირადი ისტორიები. ალბათ ესეც საინტერესო იქნება მაყურებლისთვის, თქვენთვის როდის დადგა ეს საკითხი პირველად დღის წესრიგში და როგორ დაიწყეთ ამ ადამიანებზე ფიქრი? ეცეთ, უბრალოდ ამერიკაში უფრო რაღაც გავიცანი მეგობრები, რომლებიც ქალებიც და კაცებიც, რომლებიც აღმოჩნდნენ გეი, ხო, ეს რაღაც ჰომოსექსუალური ძანგძილი სიტყვაა და ვარიდებ ხოლმე თავს. და მახსოვს, რომ ერთი ორჯერ მე თვითონ ძალიან გულუბლოდ თქვი, ზუსტად ისე როგორც დღეს ქართველები ძალიან ჩურბებად ამბობენ, რომ ეს ნუ ნორმალურად ეს არის და არანორმალური ეს არის, თქვათ, ხო, რაღაცა სიტყვა ვახსენე. მახსოვს ჩემი მაშინ იმდროინდე მეუღლეს და მის დაქალთან და მე თქვი, ნუ რა ვიცი, ხა ნორმალურად ქალი და უცებ მიმანიშნეს და ეგრევე მითხრეს, ვიცი რა, შეიძლება თქვა ის არის ნორმალური და ეს არის არანორმალური, იმიტომ რომ
და მომიყურეს როგორ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ არა ნორმალურ ეძახდნენ, ამიტომ მათ სამსახურს არ აძლევდნენ, ამიტომ მათ ცუდად ექცეოდნენ, ვიღაცა ცოტა უფრო გიჟი კიდე ცემდა და თქვათ კლავდა კიდევაც, ხო? ამიტომ აი ამ სიტყვებს მე აი როცა იდენტობა შევხვდი, მაშინ ეს უთხარი მეაღწიეთ იმას, რომ ყველაფერს დავიდანი, რომ სიტყვები აუცილებლად ეპითეტები იყოს ნახმარი ძალიან სწორად და არავითარ შემთხვევაში არ გააბედოს, გააბედინოთ, რომ ეს სიტყვა იხმარონ თქვენზე, გადახრა. ავამტყოფობა, იმიტომ რომ არ ახართ ძალიან ნორმალურები ხართ, გაქვთ სხვანაირი ქრომოსომის შემადგენლობა და ამიტომ სხვანაირი ადამიანები ხართ, ესე ჯობია, ხო, ვთქვათ. ან კიდე ჩვენნაირი ხართ უბრალოდ, აი რა ვიცი, ეს მოგწონთ და ეს. იმიტომ რომ როგორც კი ეს ეპითეტები არის, მაშინ უკვე ექიმებიც რაღაც სხვანაირად სტიგმას აძლევენ და მოკლედ მე მგონი აი რაც ხა ამერიკაში მაგ დროს მე რო ჩავედი, წარმოუდგენელი იყო, რომ ესეთი უფლებები ექნებოდათ, რომ თქვათ ერთად დაქორწინებოდნენ, უფროსურად ხელს მოაწერდნენ ლეგალურად და მეგობრები ერთად ცხოვრობენ 30 წელი და მას არა აქვს უფლება, რომ იყოს ცოლი და ქმარი, თქვათ, ან და ქმარი და ქმარი. და ეს ისეთი მტკივნეული რაღაცაა, იმიტომ რომ როცა შორდება აქ ხო ცოლქმარი, როცა შორდებიან ხო ერთად შექმნილი აქვთ რაღაცა და მე რომ და გაიყონ ან რაღაცა ლეგალური პროცესებია და იმათ არანაირი არ ქონდათ ესეთი მექანიზმი იმისათვის და ესე მე უბრალოდ გავხდი მეგობარი, შეულურად მეგობარი მყავდა, ყველანაირი მეგობარი მყავდა და აი ჩემმა მეუღლის და მამითხეს, აი შენ დალაპარაკები ხარ საერთოდ ამათ და გიკითხია და მაშინ მივხვდი რომ თულ სამ დაელაპარაკები და იმას კითხავ როგორი რა პრობლემა აქვს, ჩვენ რო ვიძახოთ რომ ეს არ არის პრობლემა საქართველოში და ჩვენ ეს ჩვენი პრობლემა არ არის, პრესოს ვერ მივხვდები როგორ ესე ვავნებთ ამ ადამიანებს, ხო? და მაშინ მე რო გავიცნობდი ხოლმე ვკითხავდი, აი როგორ მოხდა, როგორ დაიწყო, აი შენ პირველად რომელ კლასში იყავი, რო იგზენი ესე და ისეთ ისტორიებს მოგიყვებიან, რომ აი წარმოუდგენელია როგორ ვთქვათ ხშირად ხდება ხოლმე, რომ ისეთ ასაკში, რომელსაც არასოდეს ბავშვმა არ იცის საერთოდ თავისი ორიენტაცია, ის ბავშვი გძნობს, რომ მას ფიზიკურად იზიდავს თავისივე სქესის, ონს გაუცნობიერებელი არის. ნუ მე ხდება, რომ იზდება იმ ასაკში, ჩემი ასაკის იქაურგეებშიც მოხდა ისე, რომ მშობლებთან ვერ ამხელდნენ და ამიტომ რაღაცა დიდი დროის განმავლობაში ესენი განიცდიან ძალიან ფსიქოლოგიურ ტრავმაში არიან, იმიტომ რომ ვერ ასოდეს, ვერ ამჟღავნებენ, თქვათ, თავიანთ გძნობებს და შემდეგ როცა შეიძლება ზოგმა გავიდა ბევრი წელი, ზოგმა ცოლი მოიყვანა, ზოგი გათხოვდა და იყო უბედური და არ იყო ბედნიერი და უკვე დროც მომწიფდა და უკვე ყველამ უკვე დაილაპარაკეს, გადაწყვეტეს, რომ თქვან რა არის სიტუაცია და ეთე მე დარწმუნებული ვარ, ეხლა ჩვენი მაყურებელი და ჩვენ განსაკუთრებულად ამ პერიოდში ესეთი ზრდასრული მაყურებელი ყავს, გარკვეულ ტრადიციებზე გაზრდილი და მათთვის საუბარიც კი ამ თემაზე გარკვეულწილად გარკვეულ ესეთ ნეგატიურ რეაქციას იწვევს და შეურაცხყოფასაც. როგორ ფიქრობთ, ეხლა შეერთებული შტატები ცნობილია თავისი ლიბერალიზმით, გარკვეულწილად კი არა ძალიან განსხვავდება კულტურულად საქართველოსგან. ჩვენს პირობებში აი გამოსავალი რა არის, როგორ შეიძლება, ვინ უნდა მიაწოდოს ინფორმაცია ამ რა ფორმებით შეიძლება. ეხლა ერთ-ერთი ფორმა თქვენ გამოძებნეთ აი ესეთი ვთქვათ ხელოვნების მეშვეობით. აი სხვა რა ფორმები არსებობს? ანუ მე პირადად ვკითხავთ, ჩემთვის ეს ადამიანები ჩემი თანამოქალაქეები არიან და როგორ პირად მათი პირადი ცხოვრება წესით არ უნდა არც მე არ მინდა რომ ჩემი პირადი ცხოვრება ვიღაცა ზედმეტად აინტერესებდეს და ასევე პატივისცემით ყოველ შემთხვევაში ასეთ გარემოში გავიზარდე, მაგრამ ისიც არ იყო ქართული გარემო, ვთქვათ, როდესაც ამ თემასთან კონფრონტაცია მომიწია, ზუსტად ასევე გერმანიაში მეც რეაქცია მქონდა რომ ეს ადამიანები დაავადებულები არიან და ასე შემდეგ და ეს თბილისური მაჩოისტური მიდგომა რასაკვირველია შოკი იყო მათთვის. და მაგრამ რაღაცა გარკვეულ ეტაპზე მივხვდი რომ ნუ ეს არის ნორმალური საზოგადოება, ყოველს თავისი შანსი უნდა მიეცეს და თუ ეს არის არ არის ძალადობაზე დაღნობილი და ორივე მხარე თანახმა და აქ არა აქ კრიმინალს ადგილი, შენ შეგიძლია არ მოგწონდეს, მაგრამ ისინი ადამიანები არიან. მათი ცხოვრება და არა. მაგრამ ეს არ არის მარტივი, ეს არ ყოფილა მარტივი არც გერმანიაში. მე ვერ ვიტყვი რომ გერმანიაში არ არიან ადამიანები, რომლებსაც ზუსტად ისეთივე რეაქცია აქვს, თქვათ, როგორც ჩვენთან. თქვათ, ეხლა ტაბურეტკებით არ დაზდევენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის რაღაცა კულტურა, არსებობს კანონი. ჩვენთან როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? როგორ უნდა გავაკეთოთ? იმიტომ რომ ეს გაღიზიანებას იწვევს. და ჩვენ გვჭირდება რომ საზოგადოება იყოს შეკრული, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ასეთ კრიზისულ ქვეყანაში ცხოვრობ, როგორ არ დავიყოთ ამავე დროს და
ერთნაირად აი შევეცადოთ რომ ერთმანეთს გავუკოთ. იმ სიტუაციაშიც როდესაც ეს თითქმის შეუძლებელი. დიახიცით ჩვენ ერთი იმათგან განსხვავებით გვაქვს ფუფუნება რომ ჩვენ უკვე ვიცით რომ ეს სადღაც უკვე ამაზე იმუშავეს ბევრი ბრძოლა დაშირდათ ცემეს მოკლეს და ჩამოყალიბდა ჩვენ უკვე ჩვენ ასეთ ქვეყნებში ცოტა ჩამორჩენილ ქვეყნებში ჩვენ თუ გავითვალისწინებთ ეს ფუფუნება ჩვენ გვაქვს რომ უკვე ისინი გვაწოდებენ ისტორიას ამ სიტუაციას და რახან იქ გადაწყვეტეს რომ მოდით ერთად ვიცხოვროთ ბედნიერად ერთ ქალაქში ერთ ქვეყანაში ჯობია ვიდრე სულ ვიყოთ ერთმანეთის საწინააღმდეგოდ ხო და გადაწყვეტეს რომ ის სხვა ფერის არის იმას სხვანაირი თვალები აქვს ამას სხვანაირი ფერის აქვს იმდენი უცხოელი ცხოვრობს ქვეყნებში სადაც მე მიცხოვრია იმ სხვადასხვა რასის სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფის და იქაც იყო ეს იმ უბანში ეს ცხოვრობს ის ცხოვრობს და სულ იყო ჩხუბი და მიხვდნენ რომ კანონით უნდა კანონმა უნდა უბრძანოს ზოგავს რომელსაც არესმის რომ შენ თუ ამ ნებისმიერ ადამიანის ზე გადაწყვიტავ რომ იმას უნდა ცუდად მოიქცე თავისი ფერის და თავისი რელიგიის და თავისი ეთნიკური წარმოშობის და აგრეთვე სექსუალური ორიენტაციის ეს იქნება დასჯადი იცით სხვანაირად აი ესეთ სამწუხაროდ ხალხს ვისაც ვერაფერ გამოასწორებს სამწუხაროდ ეგრე არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დიალოგს იცით აი სკოლაში მასწავლებლებმაც ყველამ უნდა იქ ბავშვები აი ტექსტები თუ წაიკითხეთ არის ბავში რომელიც დახატავს ნახატებს ჩუქნი და ყოველთვის თავის კლასელებს და ერთ დღეს მასწავლებელი ეუბნება რომ რატო ლაპარაკობ ესეთი ნაზი ხმით და ეჩხუბება ესე ეუბნება რომ აი ესეთი ხმა მაქვს რა ვქნა და კიდე რომ აი ესე რომ ეს მასწავლებელმა აწვალა ეს და კიდე ეს რომ დასცინო და ამ ნაზმაზე ამან თქვა დიახაც მე რაღაც წამოსცდა რომ მე მომწონს ბიჭები და მეორე დღეს მოვიდა თელმა კლასმა მოუტანეს ეს ნაჩუქარი ნახატები და თვალწინ დაუხიეს და მასწავლებელი იჯდაო, იქ ცოტათი გამარჯვებული, ამას ყველაფერს უყურებდა. გესმით? ეხა კარგით ის თაობა, ჩვენი თაობა უკვე რაღაც საბჭოთა კავშირის იყო, რაღაც ყველაფერი ჩაძველებული იყო და ეხლა უკვე აი მე ვფიქრობ, რომ ყველამ უნდა ძალიან გაითავისოს და ძალიან მოიფიქროს რა ჯობია, რომ ერთად ვიცხოვროთ ერთ ქვეყანაში, ხო? სხვადასხვანაირმა ადამიანებმა რატო უნდა გავდეთ ყველა ერთმანეთს, ხო? იმიტომ რომ უკვე ჩვენ გავიგეთ რომ ეს არსებობს სხვაგან და ცხოვრობენ და ხო გვინდა ჩვენი შვილის ამერიკაში გაგზავნა რომ კარგ სკოლაში იყოს ხო გვინდა ამერიკული მანქანა თქვათ ამერიკული მანქანა შეიძლება არ იყოს საუკეთესო სამშობლო თქვათ რაღაც ნიფტი იქ განათლება აი სად გაუშვებ შენ შულს სასწავლებლად საქართველოს რომელიღაც ქალაქში თუ გაქვს შესაძლებლობა ამერიკის რომელიმე ქალაქში ან დასავლეთის ევროპის რომელიმე ქალაქში ხო აი თქვათ არჩევანი ამ ადამიანებს რომ დაუდმისე ხო ესე იგი იქ რაღაცა კარგად ხდება, იქ რაღაცა უფრო კარგად მიმდინარეობს და უფრო ნუ ახლა პროგრესი განსხვავება ძალიან შორსა ვარ და რაღაცნაირად ყველა ამაზე რაც შეიძლება მეტი უნდა ვილაპარაკოთ და ამიტომაც ავიღე ჩემ თავზე რომ გამოსულიყავი ამაზე თქვათ ვილაპარაკო გამოფენა გავაკეთოთ საჭირო არის ხელოვნებაში ხშირად ამის წარმოჩენა სცენებზე დრამატურგიაში მწერლები პოეტები ლექსები რომ სადაც უფრო ადვილად ხელოვნება ესეთი იარაღივით არის რა შეგძია მარტივად მიაწოდო უფრო ადამიანს და ნელ-ნელა ესე და დაშულება და რაღაცა კანონი აუცილებლად უნდა იყოს იმისათვის რომ ისჯებოდეს დასჯადი იყოს თქვათ ნებისმიერი პატარა ძალადობიდან ან ჩხუბ ამასთან დაკავშირებით რაღაც ის მიდენ და ეთერ ეს არ არის ერთადერთი თემა რომელსაც ჩვენ ესე რომლის მოსაწესრიგებლოთაც ხელოვნებას იყენებ იგივე მარიხუანას ლეგალიზაციაზე შენი აქტივიზმი გვახსოვს გვახსოვს კრიტიკოსების მიერ შეინახატების შეფასება რომ ეს ფემინისტური არტია ესე რა ძირითადი გზავნილები შეიძლება ამოიკითხოს ადამიანმა პრინციპში შენ ტილოებში რა ვიციცით მე ჩემ ტილოებში უფრო რაც ჩანს აი ხა სხვებს რომ უსმენ ხოლმე ისინი მეუბნებიან უფრო და ну, იმიტომ რომ საზოგადოებრივ ცხოვრობ ყოველთვის მაქვს რაღაცა ეს ნოსტალგია ჩემს ნახატებში ყოველთვის იგრძნობა, რომ მე ძალიან მინდა რომ უცხოელებს გავაგებინო საქართველოზე. Ну, უნებურად ხდება ეს, როცა შორს ხარ და ყოველთვის თქვათ რაღაცა სწובი საქართველოზე, საქართველოს მომწონს თუ არ მომწონს, თქვათ აი მანდ უკვე მაყურებელმა უნდა გამოიცნოს. თქვათ ჩვენი წესი თქვათ და დაგვიანებული სტუმარი რომელსაც დიდი ყანცით ალევინებენ და მე შეიძლება ტექსში დავწერო რომ ეს მოუყვე როგორი საინტერესოა ეს თითქოს და სასაცილოა მაგრამ აი შეიძლება იმის მერე სუფრიდან ამდარარი კაცი მოხდეს ავარიაში თქვათ თქვათ ყოველთვის ვაკეთებ ხოლმე შედარებას და აი ძველს და ახალს აი ჩემს დამოკიდებულებას რაღაცე წარმოვაჩენ ხოლმე ну марихуанас ეს უბრალოდ არაფერს შუაშია ნახატებთან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი სირცხვილი არის, რომ ვეძახით ჩვენ თავს
რაღაც ევროპის მსგავს და რაღაც ცივილიზებულ ხალხს და შეიძლება შენი მოქალაქე დაიჭირო, წაიყვანო შარდი, გააკეთებინო და ნუ ესეთი შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენო შენს მოქალაქს, ეს არ უნდა, იმიტომ რომ ნუ მართლა ესეთი მსუბუქი ნარკოტიკი ამას მართლა გული და სული თუ არ ხორცი უფრო ცუდი არის ორგანიზმისთვის და კარაქი ორგანიზმისთვის ვიდრე მარიხუანა. არ ვამბობ რომ მარიხუანა ყველამ უნდა მოწიოს, მაგრამ არის ხალხი, ვისაც ვთქვათ, აი რატო არის ჩვენთან საქართველოში სვამენ და აგრესიული ხდებიან, ხო? წესით არ უნდა იყოს აგრესიული, უნდა მიიღოს სიამოვნება, გაიცინო მეგობრებთან და იჭდე, ხო? ადამიანებს ზოგს რაღაც სჭირდება ღვინოს შიშემავალი ნივთიერება, რაც კარხასიაძე არის. თუ ის აგრესიული ხდება, იმან არ უნდა დალიოს. იმას არ აკუფლება დალიოს და ვიღაცას დაამტრიოს ხვა ან მაგილ გაგატეხოს ან ვიღაცას ეჩხუბოს ან ცოლს ეჩხუბოს. ეს უკვე ნიშნავს, რომ მაგას გადახრა აქვს. რაღაც ფსიქოზი აქვს. როცა ადამიანს რაღაცა რაოდენობ ფსიქოზი აქვს, ხო? ნებისმიერი სტიმულატორი რაც არის, გინდა ღვინო, გინდა მარიხუანა, ნებისმიერი წამალმა შეიძლება დასაძინებელმა წამალმა გამოიწვიოს რაღაც ეფექტი და შოკოლადმა. და როცა ლეგალიზაციას აკეთებ, იქ უკვე ხდება აღზრდა, განათლება. ის ადამიანი, როცა ლეგალიზებული არის, თქვა და არ არის მაგაზე. რო დააკონკრეტოთ, ლეგალიზაციაზე ვსაუბრობ თუ დეკრიმინალიზაციაზე? იცით რა, იდეალური იქნებოდა საქართველოს რო გააკეთოს ლეგალიზაცია და რატომე ხა გეტყვით? ქვეყანა არის, ჩვენი ქვეყანა არ არის ესეთი ინდუსტრიული ქვეყანა, რომ ჩვენ ახლა ისეთი კომპიუტერი გამოვიგონოთ ან ისეთი მეცნიერება დავიწყოთ აქ, რომ აი გაგიჟდეს მთელი მსოფლიო აქ ჩამოვიდეს, ხო? გვაქვს კარგი ბუნება, ხო? გვაქვს კარგი გემრიელი საჭმელი. ორი კვირის განმავლობაში სტუმარი ჩამოსული, ბევრიც რომ ჩამოს, არა უშავს. მთელი ცხოვრება თუ ჩამოს, ძალიან გასუქდება და ძალიან ბევრი გაბრაზდებიან, რამდენი ცხიმი შეჭამეს, ხო? მაგრამ აი ქვეყანა სადაც შეიძლება თქვენ ჩვენ ხო გრიალი ხო გვიყვარს ქართველებს, ხო გვიყვარს, ეს ჩვენი პროფესია ხო, ყველაზე კარგად რაში ვართ, კარგ სუფრებში და გრიალში, ხო? გავიხადოთ ეს, რომ აი რითი შეიძლება საქართველოში შემოვიყვანოთ ტურიზმი. ძალიან რთული არის ტურისტები, იმდენი ადგილია წასასვლელი, იმდენი საინტერესო და იმდენი ძველი ნაგებობა არის თუ შენობა არის თუ რაღაცა, თქო. აი ქვეყანაში რასაც ბევრი არა გვაქვს, რამდენიმე ისა გვაქვს რაღაცა შეიძლება წავხვიდეთ ნახოს და აი გავაკეთოთ ესეთ ქვეყანას, სადაც ყველა ადგილა სადაც დაждდება ამ ადამიანში უნდა თავისუფლად იყოს, თუ უნდა დალევს, თუ უნდა მოწევს, ხო? და თუ მოწევს, ხა მე ვიცი რომ მოწევზე ხალხი ისეთი მშიერი ხდება, რომ გვერდზე რესტორანში აუცილებლად შევა. ესე იგი იმ რესტორანს ყოველთვის ეკვება. ნუ რაღაცა გარკვეული ბიზნეს გეგმაც გაქვს. ნამდვილად ეს შემი გეგმარე, მაგრამ ეს ხდება ხოლმე. აი ხა ჰოლანდიაში დადის ხალხი, იმიტომ რომ წევლები, ხალხი, ვისაც არ უნდა ეს ჩუმად დამალულად მოწიოს, დაждდეს ბარში, მოწიოს და მე გავიდეს და რაც უნდა გააკეთოს, ხო? სადაშორის ჰოლანდიელებს სადაც ეს ლეგალიზებული არის, იქ მე ვისაც ვთან ჰოლანდიელებს არ თუ არ წევიან მარიხუანას. პირიქით იყო. ხოდა პირიქით, ხო, იმდრო აღარ არის ისეთი, რომ აი რაღაცა კაი ტიპობა და მაგარი, ვისაც უნდა დალეს, ვისაც უნდა მოწევს, ხო? ეს ხალხი ესე იყოფა, იცით, ზოგს უნდა დალევა, ზოგს უნდა მოწევა. არ არის. ხო, პასუხი ყოველთვის არის, რომ ქართველები ჰოლანდიელები არ არიან, მაგრამ ნუ ადამიანებიც ყველა დიახ. ა ჰოლანდიაშიც იყო მსგავსი პრობლემა, ჩვენ აი რამდენიმე აი დაახლოებით ერთი თვეა ვცდილობთ ჩავხდოთ ჩვენს გადაცემაში ადამიანი, რომელიც სათავეებში იყო რეფორმის თავის დროზე და ის პოლიციელია. და ახსნას რატომ? იმიტომ რომ იქ ძალიან სერიოზული პრობლემა ჰქონდათ უფრო მძლავრი ნარკოტიკების და ეს იყო ფაქტიურად გადაწყვეტეს, რომ ეს იყო ერთადერთი გამოსავალი. მაგრამ ყველა სიტუაცია სხვადასხვანაირი არის ალბათ და ჩვენ აქ რაღაცა გარკვეული კულტურული ასპექტებიც უნდა გავითვალისწინოთ, რა პირობებში ვცხოვრობდით ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე. ერთ რამეს გეტყვით, რომ ძეთ აი ხო მარიხუანა. მაგრამ დისკუსია უნდა დავიწყოთ, აი ამის თქმა მინდა. არ მინდა დისკუსია, ერთი რაღაც არ დამავიწყოს, მე მავიწყდება ხოლმე, მე საინტერესო რაღაცები. აი მე არასდროს არ მინახია გაბრაზებული და აგრესიული ადამიანი, როცა მოწევს მარიხუანას და მინახია ძალიან ბევრი აგრესიული მსმელი ადამიანი, რა ისეთ მდგომარეობაში, რომ იქ თუ არ გა სარი რა მოხდება არის, ხო? აი როცა რამე ლეგალიზებული ხდება, მე რა ხდება შესწავლა, მე იქ იქნება კლინიკა, მე სადაც ადამიანს ვისაც უკვე აი ხა მე ყავს კონტროლი უფრო მარტივი, კონტროლი უფრო მარტივი არის, მე კონტროლი ხარისხზეც თქვა ძალიან ძლიერი ხარ, რაღაც უფრო კონტროლს აკეთებს. და ბავშვებს რო არ მოწიონ მაგის კონტროლი. დიახ, რა თქმა უნდა, აი ყველაფერს უფრო მეტი კონტროლი ექნება, ვიდრე თქვა როცა არ არის ლეგალიზებული. პრობლემა არიციან საერთოდ რა არის მარიხუანა, ბავშვი მიდის, მოწევს, იმას გონია, დედას გონია რომ შეიძლება თქვა სხვა რაღაცა გააკეთა და საერთოდ გაგებაში არ არიან რა არის, ხო, რა ხდება და მე მგონია რაც უფრო ლეგალიზებულია უფრო მეტად გაიგებს ის ადამიანს, სჭირდება და უნდა თუ არა ეს, თუ ხედავს რომ საქმეს არაფერს არ აკეთებს და უსაქმურობს, მიხვდება რომ ვერაფერს მიაღწევს ხორებაში, უფრო მეტი ინფორმაცია შევა ეს ხორებაში. ძალიან მინდა რომ ვისაუბროთ ხელოვნება და ბიზნესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამის გამოცდილება გიწევთ მაინც კონფრონტაცია ამასთან. ამიტომ
გვაქვს ორი წუთი. ძალიან მოკლედ რომ ვითხრათ, როგორ წარმოგიდგენია, დღეს შესაძლებელია რომ არტისტმა იმუშაოს და არ გაითვალისწინოს გარკვეულწილად კონიუნქტურა, ტრენდები და ასე შემდეგ ხელოვნებაში. იცით, ხელოვნება ხელოვნებისთვის დღეს კიდევ შესაძლებელია. იცით, აი ხა დღეს აკადემიაში ვიყავი და აკადემიის სტუდენტებს შევხვდი და ზუსტად ეს უთხარი, რომ იცით, ხელოვნები ყოველთვის უფრო გაბედულები უნდა იყვნენ, იმიტომ რომ მამში რას ვაკეთებთ ხო, ჩვენ რას ვცენთ ქვეყანას და ადამიანებს ხო, უფრო გაბედულება უნდა გქონდეს, რომ რაღაცა რაც გარშემო ხდება, ხელოვნებით ავსახოთ და ეს ხელოვნება მერე ხდება ასეთი იარაღი, რა ხელოვნება არის იარაღი და ამიც უნდა გამოვიყენოთ, რომ აი რაღაც ჩაძველებული ჩვენთან რაღაც ყველაფერი რაც არის და ძველ ქვეყანას ახასიათებს ჩამოკიდება სიძველესთან და აი ძველი და არასდროს სიახლეს ასე ადულად ვერ ღებულობთ. მაგრამ ამავე დროს არტისტმა უნდა ირჩინოს თავი, ხო? აი ეს დილემა ყოველთვის არის. იყო რაღაცა აგრესიული, პროგრესული, რისკზე წახვიდე, მაგრამ უნდა იფიქრო იმაზეც ალბათ რომ რაღაც ყველაფერი ამის გამო ყველაფერს უნდა შევეხოთ და აი ხა მე არ ვაპირებდი, მაგრამ ვიტყვიცით, აი რუსთაველზე არის ესეთი კამშონიერი ქუჩა და არის სამი მუზეუმი, ერთი არის მომა, წერეთლის მომა. ეს არის საერთოდ რაღაც აბსურდი, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ერთი ადამიანის ეს გაჭრი ან ზუსტად ერთ წუთში ამ იყოს და შემდეგ არის ცისფერი გალერეა, სადაც ყოველთვის აჩვენებენ ფიროსმანს და გუდიაშვილს და შემდეგ არის რაღაცა გაურკვეველი ტიპის არქიტექტურა, რომელიც იქნება თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი. არც ერთი მუზეუმი ჯერჯერობით არ ემსახურება იმას, რომ თანამედროვე ხელოვანმა ძალიან კარგად აჩვენოს თავისი აზრი და თავისი ხელოვნება. თუ ეს არ მოხდება, რომ სივრცე არ ექნება ხელოვანს, არასდროს არ იქნება მისი თავისი ისიც ვერ შედგება როგორც არტისტი და საოცრებელია, რომ თანამედროვე ხელოვნებას შეუწყოთ ხელი ყველანაირად, იხარჯებოდეს ძალიან საკმაოდ კარგი ფული და ამაზებს რუნავდეს ხალხი, იმიტომ რომ ეს არის რაც მსოფლმხედველობას აწევს საზოგადოებას. ძალიან დიდი მადლობა, ეთერ უღრმეს მადლობა რომ მოხვედით და დარწმუნებული ვარ კიდევ ნახევარი საათი ვისაუბრებდით, მაგრამ ამიტომ სამწუხაროდ და სასიხარულოდ ჩვენი კოლეგებისთვის.